გაარჯოვოთ. ნუ მოწავიგეთ ბექა, ცოტა ჩამოხჩასავლას, ამიტომაც ხეს მოვიტანეთ ბექასთან. მობილური ინტერნეტის მოდენი უნდა ამ ჩაკიდარეთ გაბოთილებს. რა შეთქვი? გაიხნება? ამან დაგეზარეთ? ჩემ კლასელებს და სკოლას ცოტათი ჩამოხჩა. მომიტანეს მოდემი, რომელიც მერთავს ინტერნეტს კომპიუტერში. ამ მოდემის საშუალებით და შენი კომპიუტერით შეგიძლია რომ გაკვეთილები მოისმინო Minecraft-ში. ვილის. ხო. შენ გაქვს რომ სპე? გაქვს. ლექსიკონის როლი ხო არ აქვს? კეთილი, მაშინ ახლა ჩვენ დავაყენებთ ინტერნეტს. შენს კომპიუტერზე და დანარჩენს მერე გეტყვით. ინტერნეტის პაკეტის გააქტიურებული. დაფინანსებულია ეს ყველაფერი ISP-ის ჯორჯიას მიერ, თუმცა თანხები მოდის ევროკავშირიდან. მე ახლა მექნება ჩემი დამოუკიდებელი ინტერნეტი.